ურბნისისა და რუისის ეპარქიის მიტროპოლიტმა იობმა ქადაგების საქართველოს მომავალზე საუბრისას მონარქიის თემას განსაკუთრებული ყურადღება დაუთმო. მისი შეფასებით ქვეყანას მომავალში ეყოლება კურთხეული მეფე, რომელიც ერისთვის დამაბალანსებელი ძალა და ერთიანობის სიმბოლო იქნება. მისივე თქმით, ბაგრატიონთა სამეფო დინასტიის მნიშვნელობა საზოგადოებრივ მეხსიერებაში კვლავ ცოცხლად რჩება და მომავალშიც მნიშვნელოვან როლს შეასრულებს. მიტროპოლიტმა ასევე აღნიშნა, რომ ასეთი ლიდერი ქვეყნის განვითარებისთვის მნიშვნელოვან ნაბიჯებს გადადგამს და საზოგადოებაში სიმშვიდებს დაამკვიდრებს. ქადაგებისას ყურადღება გამახვილდა ასევე მომავალი პატრიარქის არჩევის საკითხზე. სასულიერო პირის განცხადებით მორწმუნეებმა უნდა ილოცონ არა კონკრეტული პირის, არამედ ქვეყნისთვის სასიკეთო არჩევანისთვის. ღონისძიებას დავით ბაგრატიონიც ესწრებოდა. ჩვენ გვეყოლება კურთხეული მეფე, რომელიც სული წმიდით განიბრძნობა და ძალიან დიდ საქმეებს მოიმოქმედებს მომავალი საქართველოსთვის. მეფე იქნება დამაბალანსებელი ერში, იქნება სიმშვიდის შემომტანი, იქნება ერთიანობის სიმბოლო ქართველი ერის. ლოცვა დაიბეჭდა მომავალი პატრიარქის არჩევისთვის. ეს ლოცვა ვალდებული ხარ თვითონმა თქვენთაგანმა ილოცოს და როგორც იქნება ღვთისნება, როგორც ღვთისათვის სასურველი და სასიკეთო იქნება, და ასე იყოს. აქ მიკერძოებულად ჩვენ ვიღაცისთვის არ უნდა ვილოცოთ ზოგადად, რომ ღმერთმა გამოაჩინოს ის, ვინც საქართველოს გამოიყვანს ამ მდგომარეობიდან.